Olá, agradecer-lhe por ter-me cobrado. Bem, vê se morro de vez. Aí, isso é filtrista, pá. Não sei nada de hoje. Não sei nem bem a tua adresse, hijo. Esse é o ideal do Romário Baixia. Carro no limite. Tanchemits. Landitz. Zo da ge shelan zgule ze tis gamo gasivebulia, magram jeri mushabs. Amitom esi travatsebs drohulat unda mikhedva ro ze tis qli sistemas anu shlangebs erchis ase rutkvat apujebs. Seda mkharits gairets kha maksimalurat. ცები გამოჩნდა წარწერებით. ეს ყველაფერი ცოტა შრომატევადი საქმეა. მაგრამ რა უშო შედეგი თუ გინდა კარგი იყოს, შრომაა საჭირო. ესენიც ჩაირიცხა გვერდით ამ მხარეს მაქსიმალურად, სადაც ზეთები იყო. ქვემოდანაც ქვემოდანაც გაწკრიალდა. თითქმის იდეალურ დონემდეა მიყვანილი ყველაფერი. თუ არ გინდათ ამ დღეში რომ შევიდეს, გოჭის სალნიკები აუცილებლად შესაძლებელი იქნება დაფისალნიკი დროზე. დაახლოებით 100.000 კილომეტრზე ქარხნულს უნდა შეცვლა, თუ არ ცდები. მერენდელს უკვე არ ვიცი, ალბათ 50.000 ნუ გააჩნია. და დანარჩენი უკვე ხვალე, იმიტომ რომ დღეს უკვე გვიანა 9 საათია, მართალია სახლში ვარ, მაგრამ მაინც დროა უკვე დაბისვენო. დანარჩენს ხვალე. შევხედავთ უკვე რომ დავქოქავთ.